7 Grammy-ის მფლობელი ბრიტანული მუსიკალური კოლექტივი Coldplay აქტიურობას აგრძელებს. 22 ნოემბერს 2000-იანი წლების საუკეთესო არტისტების სიაში მეოთხე პოზიციაზე გასულმა ჯგუფმა 4-წლიანი პაუზის შემდეგ ორმაგი ალბომი Everyday Life გამოუშვა. აღსანიშნავია, რომ ალბომის პოპულარიზაციის მიზნით ბენდმა საკმაოდ კრეატიულ ხერხებსაც მიმართა. ნოემბრის შემდეგ კოლექტივი ახალი ნამუშევრებით ძალიან ხშირად გვანებირებს. ჯგუფმა კომპოზიციაზე Everyday Life ვიდეო რკოლი გადაიღო. კლიპი სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის სამხრეთ აფრიკაში, მაროკოსა და უკრაინაში გადაღებული. ახალ ნამუშევარში, რა თქმა უნდა, ჯგუფის ჰაეროვანი და ნათელი ხელწერა იგრძნობა. ამერიკელი პოპ-ვარსკვლავი Beyoncé ჟურნალ Ellis Young-ის ნომრის გარეკანზე მოხვდა. ინტერვიუ, ისევე როგორც ფოტოსესია, ძალიან საინტერესო გამოვიდა. გამოცემა მუსიკოსის თაყვანისმცემლებს საშუალება მისცა თავისი კერპისთვის ელფოსტის საშუალებით კითხვები დაესვათ. რაც ეხება პოპ-ვარსკვლავის ლუქებს, ფოტოსესიაში თანამედროვეობის ერთ-ერთი საუკეთესო შემსრულებელი Adidas-ის კოლექციით წარდგა, რომელზეც თავად იმუშავა. მან ასევე Junya Watanabe-ს, Gucci-ს, Jimmy Choo-სა და Salvatore Ferragamo-ს ტანისამოსი მოირგო. ეს ვენტურას მესამე ნაწილი მუშაობის პროცესშია. გამოცემავი გაძის ქავერდი უწყება, რომ Morgan Creek Production-ის ფილმის წარმოებით უკვე დაკავებულია და ეს იქნება კომედიის მორიგი ამჯერად მესამე ნაწილი. გამოცემა ასევე უწყება, რომ მთავარი ვარსკვლავი Jim Carrey შინაური ცხოველების დეტექტივის როლის შესრულების გაგრძელებით დაინტერესებულია. მიუხედავად იმისა, რომ ლეგენდარულმა მსახიობმა წარსულში არერთხელ უარყო აღნიშნული როლის კიდევ ერთხელ მორგება, როგორც ჩანს, Carrey მზადაა კიდევ ერთხელ გახდეს ყველასთვის საყვარელი პერსონაჟი.